ბოლო დასკვნითი შეკრება ჩავატარეთ და გავიარეთ ბაქოში, აზერბაიჯანში, სადაც აი გადასარევი ბაზა აქვთ უმაღლესი ხარისხის, უმაღლესი კლასის. არა მარტო მე ვიყავი, საერთოდ მთელი საერთაშორისო ჩემი სხვა ქვეყნის წარმომადგენლები ყოველთვის მეკითხებიან ხოლმე, სად გადიხარ წუთნებს და რომ გაიგეს, რომ ბაქოში ვიქნებოდი, იქ ჩამოვიდა თურქეთის ნაკრები, გერმანიის ნაკრები, იტალიის ნაკრები. ყველანი ბევრს უნდა ხოლმე, აქ სურვილი გამოთქვა ამერიკამაც, მაგრამ ვერ მოახერხეს რაღაც შეთანხმება, იაპონია და ასე შემდეგ. გავიარე საკმაოდ ნაყოფიერი წვრთნები, ტექნიკურად, ემოციურად სრულიად მზად ვარ. ეს არის უბრალოდ ოლიმპიურ თამაშებზე, იცით რომ ეხა უბრალო დაბალი კლასის სპორტსმენი ვერ ხვდება. იქ ყველას, ვინც იქ მოხვდება და მიიღებს მონაწილეობას, თანაბრად აქვს პოტენციალი იმის, რომ იბრძოლოს ოქროზეც, ვერცხლზეც და ბრინჯაოზეც. ასე რომ ვის გაუმართლებს, მე ერთი შემიძლია ვთქვა, რომ არ დამინანია თავი, დავიხარჯე ბოლომდე და დავიხარჯები ამ გამოსვლებითაც. როგორ იქნება, ეს უკვე უფალი გადაწყვიტავს და მე ის მჯერა, რომ და ჩემ მოწაფებსაც ვასწავლი, რომ შრომა არასდროს არ დაიკარგება. საერთოდ პარიზში გამოვალთ თავიდანვე, 27 ივლისს მექნება პირველი გამოსვლა და 2 აგვისტოს მეორე. ეს იქნება ჩემთვის მეათე ოლიმპიური თამაშები. სარეკორდოა, 9 რეკორდი იყო ქალებს შორის, მაგრამ ეხლა გავთანაბრდები მამაკაცებს, რომელიც არის კანადელი, ერთი ცხენოსანი და ერთი ქალი ვიქნები და ისიც საქართველოდან. აი ეს მეამაყება ძალიან, რომ ასევე 10 ოლიმპიადაზე მივიღებ მონაწილეობას. და დიდი მადლობა ჩვენ ოლიმპიურ კომიტეტს მინდა გადაუხადო, რომ მან მესამეთ მომცემს უფლებას გავიტანო ჩემი დროშა ამ შეჯიბრზე, რომელიც არის ყველა სპორტსმენის ოცნება, მიიღოს მონაწილეობა ასეთ შეჯიბრზე. და ეს ისეთი ღონისძიება, რომელიც არის ძალიან დიდი დღესასწაული და ემსახურება მშვიდობას. პირველი ჩემი ოლიმპიური თამაშები ძალიან დიდი ხნის წინ იყო, 1988 წელს, სადაც ოქრო ვერცხლი მოვიპოვე. იქ შესანიშნავი მზადების პერიოდი მქონდა და ფორმაშიც ძალიან კარგად ვიყავი. იმის მერე ვინმეს რო ეთქვა, რომ 10 ოლიმპიადაზე მიიღებ მონაწილეობას, რომ ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი ესეთ რამეს, მაგრამ ცხოვრებამ მოიტანა, სხვადასხვა პირობებმა განაპირობეს. ეხა ამას მე ვერ მოყვები, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება უნდა მოგიყვეთ მაშინ და აგიხსნათ. უბრალოდ ვიტყვი, რომ ჩემმა ცხოვრების გავლენა გზა მოიტანა ის, რომ დღესდღეობით მე ვდგევარ ისევ ოლიმპიურ გუნდთან ერთად და მივიღებ მონაწილეობას მეათედ. და კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ამაყივა, რომ ეს ფაქტიც ჩაეწერება საქართველოს. კონკურენტები მინდა გითხრათ, რომ აზია არის ფავორიტი, თუმცა ეს მხედველობაში მყავს ჩინეთი, კორეა, ინდოეთი. თუმცა ყველა ქვეყნის, პატარა ქვეყნების წარმომადგენლებსაც ყავთ თავისი მონაწილეები, ძლიერი სპორტსმენები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სუსტი მოწინააღმდეგე იქ მე არ მეყოლება. ყველა ძლიერი სპორტსმენი ხვდება ოლიმპიურ თამაშებზე. თვითონ ლიცენზიის აღებაც უკვე გმირობა იყო ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ ძალზედ გართულებულია ეს პროცედურა და ლიცენზიის ბედი წყდება არა ქულებით, არამედ ქულის მიასედებში, არც მიათედებში და ასევე წამების მიასედებში წყდება. შეცდომის გარეშე უნდა გაიარო ეს ყველაფერი და როგორ შევძლებ, ნახოთ. თუმცა ევროპა ყოველთვის ძლიერი იყო კონკურენციით და გერმანელებს ყავთ ძალიან კარგი გოგონები, ფრანგებს და ასევე სხვა ქვეყნების წარმომადგენლებსაც. გვერდზე არ დავტოვებ ამერიკას და მექსიკას, ამათაც კარგი წარმომადგენლები ყავთ. ვეცდები, დავიხარჯო ბოლომდე, როგორც გამომივა, გამომივა. მე ვეცდები ბოლომდე, როგორც ვიბრძოლე ბოლომდე ლიცენზიისთვის, რომელიც ერთადერთი იყო ევროპის თამაშებზე, სადაც გათამაშთა პირდაპირი წესით, რომ მოხვდე სპორტსმენი ოლიმპიურ თამაშებზე და ესეც აი საქართველოს წარმომადგენელმა აიღო, რომ გამოაცხადა დიქტორმა. მოკლედ, არ ვიცი, სად გავფრენილიყავი სიხარულისგან. ეს იყო მამის თხოვნა ბოლო
ხოვნა გამუდგა ეს მისი სამწუხაროდ და მე ბედნიერი ვარ რომ ეს ხოვნა მას შეუსრულე. ასევე ჩემმა ვაჟმაც მთხოვა რომ მე დავანებებ თავს შენც თუ დაანებებო. საერთოდ ჯამლეთ ხუხაშვილი ყოველთვის მეუბნებოდა ნინო 10 10 და აი მე ვეძახდი რა სამბობ 10 შემიძლია 10 და აი სამწუხაროდ ის ვერ მოესრო, თუმცა მის მეუღლეს კი დავპირდი რომ მე დანაპირებს შეუსრულებ მეთქი და შევასრულე. ეს ოლიმპიური თამაშები კი ტარდება პარიზში, მაგრამ განაპირობა იმან რომ იზრდება სახეობათა რაოდენობა, ანუ მონაწილეთა რიცხობრივნობა იზრდება და ვერ იტევს ერთი ქალაქი ალბათ ყველა სახეობას ერთად. ეს იმან განაპირობა და გადაგუწიეს არა მარტო ჩვენი სპორტის სახეობა, მაგრამ ერთ-ერთი ჩვენც ვართო 300 კილომეტრში ვართ პარიზიდან შატორუ, ესე ქვია დასახლებას და იქ ჩატარდება შეჯიბრი. ცოტა გული მწყდება რომ მე ჩემ გუნდთან ერთად თავიდან არ ვიქნები მხედველობაში მყავ საქართველოს გუნდთან ერთად, იმიტომ რომ ყოველთვის დიდი გულშემატკივრობით და იქ რო ხარ და მონაწილე ხარ თან ამ ყველაფრის სულ სხვა განცდაა და მიხარია რომ აი ესეთ შეჯიბრზე ვიღებთ ხოლმე მონაწილეობას. დიდი დღესასწაულია ყველა სპორტსმენისთვის და ჩემთვის პირადად უდიდესი. მაგრამ შემდეგ შეუერთდები მე ჩემ გუნდს პარიზში. ჩვენ ახლა ისეთი გუნდი შევკრიბეთ, შეიკრიბა თავისთავად, ვინც კიდე ვიმეორებ, რომ თვითონ ლიცენზიის მოპოვებაც უკვე გმირობა, ეს ადასტურებს იმას, რომ ისინი არიან ძალიან მაღალი კლასის სპორტსმენები და ყველა მათგანს აქვს პოტენციალი იბრძოლონ ოქროზე. არანაკლები. ყველა მათგანს უსურვებ წარმატებას, უსურვებ თავისი შესაძლებლობების რეალიზაციას მაქსიმალურად და დარწმუნებული ვარ, რომ უკვე გამოვალთ ვიდრე ტოკიოში. მე დავიხარჯები ბოლომდე, შევეცდები ყველანაირად, ვეცდები, რომ გავახარო ჩემი მოსახლეობა, ჩემი ქვეყანა.